როდის ჩატარდება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ახალი არჩევნები, ეს ამ დრომდე უცნობია, თუმცა უკვე გამოჩნდა პარტიის თავმჯდომარეობის ერთ-ერთი კანდიდატი. გიორგი ჩალაძე აცხადებს, რომ თანამდებობაზე საკუთარ კანდიდატურას წარადგენს. ამის შესახებ მან სოციალურ ქსელში დაწერა. მისი თქმით, მზად არის პასუხისგებლობა აიღოს და ერთგულ ამორჩეულთან ერთად ბოლომდე მიიყვანოს ბრძოლა, რომელიც დასრულდება მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებით. თევნა ხუბულავა განავრცობს თემას ახლა ღია ეთერში. თევნა, გისმენთ. იახ მარიამ, დღევანდელ დღეს სიახლე არის სწორედ ის, რომ საჯარო პოსტით შევიტყვეთ გიორგი ჩალაძის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. როგორც იცით, გიორგი ჩალაძე წლების განმავლობაში იყო სწორედ ნაციონალური მოძრაობის წევრი. ყოველ შემთხვევაში ასე ამბობენ საკრებულოს ამჟამინდელი წევრები, თუმცა ბოლო დროს ის დაკავშირებული იყო აქტიურად მიხეილ სააკაშვილის საქმესთან, მის სასამართლო განხილვებთან. განცხადებებს სწორედ ყოველთვის ამ მიმართულებით აკეთებ და აქტიურად იყო ჩართული ამ საქმეში. საუბრობდა ბევრს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და საჯარო პოსტში, რომელიც გიორგი ჩალაძემ გამოაქვეყნა, ის სწორედ ამ მიმართულებით საუბრობს და ამბობს, რომ ახლა მისთვის პრიორიტეტული არის სწორედ მიხეილ სააკაშვილის საკითხი და მან გადაწყვიტა, რომ საკუთარი კანდიდატურა დააყენოს შიდა პარტიულ არჩევნებში. ჩვენ ვესაუბრეთ ირაკლი ნადირაძე, საკრებულოს წევრს ნაციონალური მოძრაობიდან. სწორედ მან რეგიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეებთან ერთად ორი დღის წინ საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში ამ ინიციატივასთან დაკავშირებით პირველმა ისაუბრა შიდა პარტიულ არჩევნებთან დაკავშირებით. ირაკლი ნადირაძეც, როგორც ამბობს, მანაც სოციალური ქსელის მეშვეობით შეიტყო გიორგი ჩალაძის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, მიესალმება ამ გადაწყვეტილებას და იმეც იტოვებს, რომ კიდევ სხვა კანდიდატურებსაც ვიხილავთ უახლოესი დღეების განმავლობაში. ჯერჯერობით კვლავ არ გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როდის უნდა ველოდოთ შიდა პარტიულ არჩევნებს, რადგან ამისათვის ახლა პოლიცაბჭო უნდა შეიკრიბოს და ზუსტი თარიღი სწორედ პოლიცაბჭომ უნდა განსაზღვროს. თქვენიცით, რომ ამ საკითხს მოყვა გუნჩი აზრთა სხვადასხვაობა ნაციონალურ მოძრაობაში, რადგან რეგიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეებმა და საკრებულოს რამდენიმე წევრმა ერთხმად ერთად გააჟღერეს ორი დღის წინ შიდა პარტიულ არჩევნებთან დაკავშირებით, რაც აღმოჩნდა გარკვეული ნაწილისთვის მოულოდნელი ეს ფორმა, თუ რა ფორმით გამოაცხადეს მათ ამ არჩევნებთან დაკავშირებით, რადგან როგორც ამბობენ, არ ქონდა ნაციონალური მოძრაობის გარკვეულ წევრებს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. თუმცა მანამდე ერთიანობა ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობდა, აქტიურად განიხილავდნენ ამ ფონზე, კი გაუგებარი იყო, თუ რატომ გადაწყვიტეს, რომ არავის არ სწოდნოდა ეს ინფორმაცია და სხვა სივრცეში ჩაეტარებინათ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ბრიფინგი. ამაში უცნაურს ირაკლი ნადირაძე ვერაფერს ვერ ხედავს, ამბობს, რომ ეს არის დემოკრატიული პროცესი პარტიაში, როგორც უკვე აღნიშნე, ამ დროისათვის მხოლოდ გიორგი ჩალაძესთან დაკავშირებით გვაქვს ინფორმაცია. ბუნებრივია, აქამდეც ვიცოდით, რომ ნიკამელიაც აპირებს, რომ გააგრძელოს ბრძოლა თავმჯდომარის თანამდებობისათვის. დამატებით კი, ჯერჯერობით მხოლოდ გიორგი ჩალაძის კანდიდატურა არის. მან სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა ეს ინფორმაცია, ჯერჯერობით მედიასთან ხაზზე ის არ გამოსულა და ვეცდებით, რომ უფრო მეტი ინფორმაცია უშუალოდ მისგან მოვიპოვოთ დღის განმავლობაში. გიორგი ჩალაძე არის ამ პარტიის, რა თქმა უნდა, მხარდამჭერი პირველ რიგში, არის მიხეილ სააკაშვილის მეგობარი, მისი ოჯახის მეგობარი. წევრი არ არის, მაგრამ პარტიის წევრი არის თუ არ არის, ამასთან დაკავშირებით თვითონაც გააკეთებს განცხადებას. თქვენ არ გაგიგებთ? გიორგი ჩალაძე არის, რა თქმა უნდა, პარტიის წევრი, თქო და რა დონეზე უნდა იყოს ჩართული შემდგომ საქმიანობაში, ამას უკვე ხედავთ. ამ ადამიანმა გამოთქვა სურვილი, რომ იყოს, რა თქმა უნდა, პარტიის თავმჯდომარე და შესაბამისად ის ახალი ბრძოლით, ახალი ენერგიით აპირებს აპარტიის გაძლიერებასაც. ტიაში მიდიოდა საუბარი, რა თქმა უნდა, რომ უნდა ჩატარებულიყო შიდა არჩევნები, მაგრამ ეს პროცესი იყო რატომღაც დროში და ვადაში გაწელილი. სწორედ ამიტომ ჩვენ ამ ფორმით, ამ ბრიფინგით ვარჩიეთ, რომ მოგვეხდინა ამ პროცესების ფორსირება და ფაქტია, რომ გადაწყვეტილება იქნა სწრაფად მიღებული. ჩვენ რაღაცის გაკეთება უკეთესად შეგვეძლოთ მიშასთვის, ოლიგარქის დასამარცხებლად, ამიტომ ეს პროცესი დიდი ხანია მიდის. უკმაყოფილება არის ჩვენს ამომრჩევლებში და როდესაც არის უკმაყოფილება, ამ დროს საუკეთესო გამოსავალი არის ახალი არჩევნები და ლეგიტიმაცია. და დავით კეზერაშვილის როლი ამ პარტიაში არის არანაირი და ამ პროცესში ეს ადამიანი წლების განმავლობაში იყო იმ გუნდის წევრი, რომელსაც ერქვა ნაციონალური მოძრაობა, ამ ქვეყნისის მასაც, მის ბევრ კოლეგასაც აქვს ძალიან ბევრი გაკეთებული, მაგრამ დავით კეზერაშვილი არანაირად არ ერევა პარტიის შიდა მიმდინარე პროცესებში. ხოლზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოს წევრებს ეწურებოდათ უფლებამოსილების ვადა, შესაბამისად
სავარაუდოდ გაზაფხულში უნდა ჩატარებულიყო მომდევნო შიდა პარტიული არჩევნები, თუმცა როგორც ხედავთ ამ პროცესმა გადმოიწია, რადგან რეგიონული ორგანიზაციების თავმჯდომარეებმა და საკრებულოს წევრებმა დააყენეს ორი დღის წინ ეს ინიციატივა და ამის მიზეზები განმარტეს. შემდეგ თქვეს, რომ ამ ორჩევნებს აქვთ გარკვეული უნდობლობა პარტიის მიმართ და ეს უნდობლობა ძირითად შემთხვევაში ეხება მიხელ სააკაშვილის საკითხს, მისი გათავისუფლების საკითხს და სწორედ ამიტომ დღის წესრიგში დადგა ეს საკითხი. მიუხედავად იმისა, რომ არჩევნებს პარტიაში ყველა ემხრობა და თვლიან, რომ მიზანშეწონილი არის არჩევნები, რადგან ეს არის ჯანსაღი პროცესი, უნდა მოხდეს გადახალისება, გარკვეული მიუღებლობა აქვს პარტიის ზოგიერთ წევრს იმ ფორმასთან, რა ფორმითაც ეს გადაწყვეტილება საჯაროდ გამოაცხადეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა. ამ ეტაპზე არის ორი კანდიდატი, როგორც იცით, მოქმედი თავმჯდომარე ნიკამელია და გიორგი ჩალაძე, რომელიც ამჟამად არის გენეტიკის ლაბორატორიის დამფუძნებელი, თუმცა შევახსენებ მაყურებელს, რომ ბოლო დრო საკმაოდ აქტიურად არის ჩართული მიხელ სააკაშვილის სისხლის სამართლის საქმეებში და ხშირად განცხადებებს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით აკეთებს. მან საჯარო პოსტით გამცნობა ეს გადაწყვეტილება, ამას უკვე მოყვა ასევე სოციალურ ქსელში გარკვეული შეფასებები მოყვა ამას სოციალურ ქსელში. ჩვენ ვეცდებით, ბუნებრივია, რომ დღის განმავლობაში გიორგი ჩალაძის ინფორმაცია მოვიპოვოთ. მაგალითად, გრიგოლ ვაშაძე გამოეხმაურა ჩალაძის ამ საჯარო პოსტს და ამ გადაწყვეტილებას და ერთგვარი კომიკური ვითარება უწოდა მის ამ გადაწყვეტილებას. ნახოთ უკვე დღის განმავლობაში რა შეფასებები მოყვება გიორგი ჩალაძის ამ გადაწყვეტილებას. მადლობთ თავნახუბლავა, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.